ეს ხალაპცხეთაში 100-ს დევნილ ოჯახს გადაეცა ბინა, მართლაც ძალიან სასიხარულო არის ადამიანური სასიხარულო არის, როდესაც 100-ს ოჯახს მეცემენ შესაძლებლობა, რომ ნორმალური საყოფაცხოვრებო პირობები ქონდეს. ეს არ არის ყველაფერი, რა თქმა უნდა, და ჩვენ მათ 1000-ს და სხვებსაც დავეხმარებით იმაში, რომ აქტიურად დასაქმდნენ, აქტიური სოციალური ცხოვრება ქონდეთ და შეძლებს დაგვარად შეუმსუბუქოთ ის ტკივი. დღეს 100-ი დევნილი ოჯახისათვის არის ძალიან საზეიმო დღე. დევნილთა და ჯანდაცვის სამინისტრო დღეს გადასცა 100 ოჯახს ახალი სახლი, რომლებიც მათ გადაეცემა საკუთრებაში, მფლობელობაში, მათ ამჟამინდელ საცხოვრებელ ადგილში. და ეს არის იმ ჩვენი პოლიტიკის ნაწილი და გაგრძელება, რომელიც ორიენტირებული არის ადამიანზე და განსაკუთრებით სწორედ აი ამ გადაუჭრელი კონფლიქტი დაზარალებულ ადამიანებზე. ეს ხალხი არიან ადამიანები, რომლებიც უკვე ფაქტობრივად მეოთხედი საუკუნეა საკუთარ სახლებში დაბრუნებას ვერ ახერხებენ, იმიტომ რომ ჩვენი ტერიტორიები არის ოკუპირებული, იმიტომ რომ საოკუპაციო რეჟიმი ამის შესაძლებლობას არ იძლევა დღეს და ჩვენ არ გვინდა რომ ეს ადამიანები იყვნენ აი ამ პროცესის მძევლები. ერთის მხრივ ცხადია, სახელმწიფო გააგრძელებს ჩვენი დევნილების მაქსიმალურად უზრუნველყოფას ამჟამინდელ საცხოვრებელ ადგილებში ღირსეული ცხოვრების პირობებით, მათ შორის საცხოვრებლით უზრუნველყოფით, მაგრამ მეორეს მხრივ მათი დაბრუნების უფლება არის განუყოფელი, ამას ვერავინ ვერ წაართმევს ამ ადამიანებს და არ მოიხსნება დაბრუნების საკითხი დღის წესრიგიდან, ვიდრე არ იქნება მიღწეული ის, რომ ამ ადამიანებს საკუთარ სახლებში დღეს ოკუპირებულ ტერიტორიაზე კონდეთ შესაძლებლობა დაბრუნების. პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაუხადო ყველა იმ ადამიანს, ვინც მელი შეიტანა ჩემს ერთ-ერთ ამ დიდ ვედნიერებაში. ძალიან დიდი ხანი ველოდებოდი ბინის მიღებას, 17-18 წელი დაახლოებით, და დღეს ამისრულდა ეს ოცნება. ერთ-ერთი უბედნიერესი დღე არის ჩემს ცხოვრებაში.